მოგესალმებით მეგობრებო, ჯიგრებო და ფიგრებო, მე ვარ თაზო და ვთამაშობ Clash Royale-ს. მოდით გადავხედოთ აქ რა ხდება. ნუ შოპში ჯერჯერობით. ცოტა ზემოთ ავწიოთ. შოპში იყიდება მინიონები, რომელსაც ვხმარობ, ოღონდ მეორე დექში, ეს დექი ძალიან მომეწონა, ბევრი ბრძოლა მოვიგეთ. მინიონების დექია, მხოლოდ მინიონები და სპელები და ასევე მირორი. მოდით გადმოვიდეთ აქ და ვნახოთ რა ხდება აქ. აქ გვაქვს გასახსნელი 1 2 3 4 5 6 ჩესტი. ძალიან მაგარია, გავხსნით ახლავე, დავიწყოთ ალბათ free chest-ებით, მერე gold chest-ით, მერე crown chest-ით, მერე აი ამ chest-ით, რომლითაც არ ვამაყობ, მხოლოდ სამი გამარჯვება საშინელებაა ნამდვილად. და დავიწყოთ free chest-ებით. 58 გოლდი, კენონი 7, მინი პეკა 1, მშვენიერია მინი პეკა, თუმცა არ ვხმარობ. 57 გოლდი, აქ ალბათ ამოვა დაიმონდი არა, დაიმონდი რა შუაში იყო, აქ ამოვა კრისტალი. არა, არ ამოვიდა? რატო? ეს თუ ამოსულიყო. ეპიკ კარდი ამოვიდა, მშვენიერია Giant Skeleton-ი, მშვენიერია ნამდვილად ფრი-ისთვის Giant Skeleton-ი მშვენიერია. გავხსნათ gold chest-ი, 151 გოლდი, Goblins-ი 4, Cannon-ი 9, Minion Horde 10 და მუშკეტერი 3. არც ერთი ცუდი ჩესტი იყო, გავხსნათ crown chest-ი. 411 გოლდი. ორი დაიმონდი, დაიმონდი არ შუაში იყო ჯემი, კრისტალი, რავი. 11 გობლინი. მუშკეტერი 5. მეგა მინიონი 35, მშვენიერია, ძალიან ცოტა მაკლია ლეველზე ასაყვანად და ისევ Giant Skeleton-ი. კაია, ვხმარობდი ადრე. ახლა გავხსნათ ეს ჩესტი, 310 გოლდი, ერთი fireball-ი მშვენიერია და მორტარი 7. არც ეს ცუდია. გავხსნათ ახლა clan chest-ი, რომელიც 10-მდე გავასვეთ, ძალიან მაგარია, აი მოდი შევხედოთ. ჩესტის მხრივ, ნუ მე ვიყავი საკმაოდ დაბლა 27 ადგილას. გავხსნათ. 1620 გოლდი, მშვენიერია, სამი ვიზარდი, ძალიან მაგარია, Fire Spirit-ი 59, კაია, ვალკერი 9, ზაპი 74, მაგარია. ჰოგ რაიდერი და ეხლა უნდა ამოვიდეს ეპიკი ალბათ. არა, მინიონსი და არ ამოვა აქ ლეგენდარი. პოისონი 3, არც ეს ცუდია, მაგრამ ლეგენდარი მინდოდა. ნუ, არა უშავს. მოდით, არ მინდა რომ ცოტა, ანუ დიდხნიანი ვიდეო არ გამოვიდეს, ასე რომ მოდით აი ამ დექს განახებთ. და ხო, კაი, ბარემ გადავიყვანოთ ლეველზე. ერთზე მეტი იყო, მაგრამ მაინც. 4000, ნუ კაი, დავხარჯოთ. არ მენანება ნამდვილად საკმაოდ ძლიერი ქარდისთვის 4000. მოდით, Fire Spirit ხო არ ჩავაგდო ამ დექში? აი დავუშვათ აქ. თუ არა, არა, მინიონები ახლა უნდა ამიყვანო ლეველზე რა შუაშია. მოდი გადავიყვანოთ და Fire Spirit-ი ამოვაგდოთ. არც ერთ ცუდია ვფიქრობ Fire Spirit-ი. ზედმეტად ბევრი ის ხო არ მაქვს, აი დავუშვათ. მყავს აქ ზაპიც და Arrows-იც, როცა დიდი განსხვავება არაა მათ შორის. ალბათ დავტოვებ Arrows თუ ზაპს. კარგით, მოდით ამოვაგდოთ ზაპი, იმიტომ რომ Arrows-ი სკელეტონ არმიზეც გამოდგება და მინიონებზეც. ზაპი კი ზოგჯერ ვერ კლავს მინიონებს, ლეველს გააჩნია. ვეთამაშებით 8 ლეველს, არ უნდა გაგვიჭირდეს წესით. მოდით, აქ დავიდეთ მინიონები და Fire Spirit-ები მივაყოლოთ. Fire Spirits ავიყვან ლეველზე, მომწონს, კარგი ის არის ქარდი. აი ახლა ძალიან გამოგვადგა, დამერწმუნებით. Fire Spirit-ი დავსვათ უკან, მეგა მინიონი წინ და რეიჯი მომზადოთ. აქ პრინცი დაგვისვა და კარგი, რა ქნას რაც უნდა, ჩვენ ჩვენსას ვიზამთ. მაგრამ ალბათ მან უფრო ბევრი და ალბათ კი არა, მან ძალიან ბევრი დაგვაკლო. საკმაოდ მაღალ ლეველზე ყოლია, ნუ სამზე ყოლია. არ შემიჩნევია. დავაიგნორე, რაც ძალიან ცუდია. აქ ეროუს ესაჭირო, მაგრამ ვერ მოვასწრებთ? თუ მოვასწრებთ. მოსწარით. 22 დარჩა სიცოცხლე ჩვენს tower-ს, ძალიან ცუდია. აი ეს პრინცი რო არ დამეიგნორებინა. აქ მოდით fireball-ი ვისროლოთ. აი ორივეს რო დავაკლოთ სიცოცხლე. მშვენიერია. Fireball ხო არ გავამეორო თუ არა, მერე ელექსირები ვაფშე აღარ დამრჩება. რაც ცუდია. ნუ აქ ჩვენი მინიონები. მინიონ ჰორდი უფრო სწორად. მომიტევეთ. აქ უბრალოდ მინიონები. გაწყდა Fire Spirit-ი ამყავს ლეველზე მორჩა. აი ეხლა ძალიან გამოგვადგნენ, თუმცა დაბალ ლეველზე რო არის მაინც. აი აქ აზრი არა აქ ეროუსი დახარჯვას და აქ დავხარჯოთ. ერთი თასი, კი არა, ერთი დამავიწყდა მეს სახელი. კაი, აღარ დაგვეხსენებ და დავუსვამ აქ მეგა მინიონს. ხო, ერთი თოვერი ჩამოგვინგრია თქო, ამის თქმა მინდოდა და დამავიწყდა. ვფიქრობ ღირს თუ ღირს? არა, არ ღირს. წავიდეთ აქ ჩვენ ჩვენი არმიით, Fire Spirit-ები მივაყოლოთ და Rage-ი გავამზადოთ. საკმაოდ მგონი უნდა ავიღოთ, საკმაოდ მგონი უნდა ავიღოთ, ძალიან მაგარი წინადადება ვთქვი. და მთავარ თოვერსაც ძალიან ბევრს დავაკლებთ, ნუ ძალიან თუ არა ბევრს მაინც დავაკლებთ უბრალოდ. ისა Fire Spirit-ებო არ მოbrunდებით? Fire Spirit-ებო, ფუ, ენადამება. Fire Spirit-ი შუაში იყო აქ, როცა მინიონებზე იყო ლაპარაკი. კაი, არჩევანია მეგობარო, მაგრამ აა ჯანდაბა ამიღებს. მაგრამ არა, ამიღო. ცუდია. თუმცა საკმაოდ კარგი არმია, დამერწმუნებით, ეხლა Fire Spirits ავიყვან ლეველზე თუ მეყვა გოლდი და შემდეგ კიდევ ერთხელ ვიბრძოლოთ, ალბათ, იმედია. 1000 ღირს ლეველზე აყვანა, არც ეს ძვირია. მოდით. არჩერები მინდა ამ დექში სხვათა შორის. მოდი Fire Spirits გადმოვაგდებ. და Fire Spirits უეჭველი ჩავსვამ ისევ. უბრალოდ ჯერ ლეველზე ავიყვან. და დავფიქრდები რის მაგივრად ჩავსვა. კიდე ავიყვან ამას ლეველზე. მგონი კიდევ 1 2 3 ლეველი, არა, სამი არა, მაგრამ ორ ლეველზე კიდე შევძლე მის აყვანას. აქ 50 გოლდი, რაც არაფერში ვერ გამომადგება რეალურად. აგერ ამათ მაგივრად დავსვათ და წავიდეთ საბრძოლველად. ეს დექი დასახვეწია, ახალი დაყენებული მაქვს და საკმაოდ კარგად მუშაობს მათ წინააღმდეგ, ვისაც ეროუსი არ აქვს. დავსვათ ეს, მე უკან მოვუსვათ ეს და აქ რეიჯია საჭირო. როცა რეიჯი გაქვს, ძალიან მაგარი სტრატეგიაა ეს. ნუ, მართალია ეხა არ გამოვიდა. აქ fireball-ს გამოვიყენებ. მაგრამ როცა გამოდის მაგარი. ანუ იმას ვამბობ, რომ როცა მინიონ ჰორდს, ანუ დავფიქრდეთ მე ისა რის თქმა მინდოდა. არ მოკვდეთ, კაია. ანუ იმის თქმა მინდოდა, რომ როცა მინიონებსაც, მინიონ ჰორდსაც და მეგა მინიონსაც ერთად დაუგდებ რეიჯს, უბრალოდ გაიმარჯვებ იქ. აბსოლუტურად აიღებ მთავარ თოუერსაც კი. აი, გავამზადოთ რეიჯი, არ დავაგდოთ სადღაცა აქ ალბათ. კაი გადაწყვეტილება იყო მისგან ყურადღების გატანა უნდოდა ალბათ ამით, მაგრამ დიდი ვერაფერი გააკეთა. Fireballs ვამზადებ, იმიტომ რომ wizards ველოდები აქ, ხო, ვიცოდი. არა, მიდი ამავარტყამ, გავარტყამ, გავარტყი. ცოტა ხანი დაველოდოთ მის ქმედებებს. ოპა, საკმაოდ ცუდია ჩვენთვის. ნუ fireballs თუ გავარტყამთ მაგარია, არა, დიდი ვერაფერი დავაკელით მაინც. Fire Spirits მივადევნოთ უკან მინიონ, არა, მეგა მინიონი. ნუ აქ რა ვქნათ ეხლა? შარში ვართ მეგობრებო. ნუ fireball-ი ვქნათ. ალბათ fireball-ი ვქნათ ისევ. აი აქ საკმაოდ ორივეს რო დავაკლავთ. ნუ, დავაკლოთ რა, მოვარტყათ. უი, მეგა მინიონს კი არ და ვიჩს ვერ გავარტყით. ცუდია. აქედან მეორე მხრიდან ვცდილობ შემოღწევას, მაგრამ მეგობარო, მე ხომ აქ ვარ. ეგრე ადვილად არ გამოგივლა შენ. სადა აქ? Fire Spirit საკმაოდ საჭირო რაღაცა არის. რაღაცა. Fire Spirit რაღაცა არის, მეგობრებო, იცოდეთ. კარგი, ვიც სასულო მოკლავს ეს და მოდით აქ მინიონები, მეგა მინიონი. მინიონ ჰორდი და მეგა მინიონი ერთად და უკან რეიჯი, რა თქმა უნდა ავიღებთ. თუ არა. თუ კი. მეგობრებო, დამეხმარეთ. დილემა. აქ arrows არა, fireball. ყველა ვარიანტში fireball-ი, აქ არჩერი. აქ მეგა მინიონი არ უნდა აიღოს. მოვიგეთ? მოვიგეთ მეგობრებო. ძალიან მაგარია, აი როგორც ხედავთ, მცირედი ანუ მცირედი რაღაც შევცვალე დექში და უკვე გამარჯვებები დავიწყეთ. კარგი მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. საკმაოდ ბევრი ჩესტი გავხსენით ალბათ, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ, თუ არ მოგეწონათ დაადისლაიქეთ და რავი, უბრალოდ გამოხატეთ თქვენი ემოცია.